ადამიანი უფრო მეტი შეძლებს თუ მოინდომოს ხო უფრო მეტი შეძლებს ვაჭრობ რითი და აგერ რაც ისა დაინახეთ სათბური მაგ ჩვენი ხელით გაკეთებული სათბური ბავშვები მეხმარებიან მამაჩემი მეხმარება და ასე იმით პატარა პატარა ფიცრები დავაშენეთ სათბური და რადგან აქ კლიმატური პირობები არ იმაშობა არ გვაწყობს რომ მოვიყვანოთ ადრე სათბური კაია აქ სათბურით ზრდი ყველაფერი ეს ადრე რო ვიცხებ სათბურით მერე გადატანილი იმის სხვაგანაც გადარგული მაქ ის პომიდორი კიტრი ყველაფერი მწვანელი იმით ვაჭრობ ბაზარში